Сагалом шидобиса, თქვენ უყურებთ პოლიტიკის ფორმულას, მე სოფო ზურაბიანი ვარ. ისტორიაში პირველად საბერძნეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ აღდგომის აღნიშვნა ერთი თვით გადადო. აი საქართველოში კი სააღდგომო ლიტურგიას როგორც ჩანს ცვლილებები და კანონის აკრძალვები არ შეეხება. პატრიარქის პრემიერთან შეხვედრის შემდგომ გავრცელებული მიმართვა ამბობს, რომ მართლმადიდებლური ეკლესია გადაწყვეტილებას ფაქტობრივად არ ცვლის და სურველებს ეკლესიის კარს ღიას უტოვებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ეკლესიის კარი ღია დარჩება, მრევლი ეზოში იდგება, საკათედრო ტაძრებში კი შეზღუდვით, მაგრამ მაინც დაიშვება. განცხადებაში არ არის განმარტებული, როგორ ჩატარდება აღდგომის ლიტურგია კომენდანტის საათის პირობებში, მაგრამ კითხვას ცალკეული სასულიერო პირები პასუხობენ. მაგალითად, ვაკის ფერის ცვალების ეკლესიის წინამძღვარმა დეკანოზმა მამა შალვა კეკელიამ დღეს ფორმულას კითხვაზე პასუხა თქვა, რომ შესაძლებელია სააღდგომო ლიტურგიაზე მრევლი ეკლესიებში კომენდანტის საათის დაწყებამდე, ანუ საღამოს 9 საათამდე მივიდეს და ეკლესია დილის 6 საათის შემდეგ დატოვოს. ამასობაში სამწუხაროდ მეორე სასულიერო პირის ტესტია დადებითი კორონავირუსით ამერიკის შეერთებულ შტატებში დეკანოზის სპირიდონ ნარსია დაინფიცირდა. ამის შემდეგ ვიდეო მიმართვა ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსმა მეუფმე საბამ გავრცელა, სადაც ამბობს, რომ ვირუსი არინდობს არავის, არც მორწმუნეს, არც ურწმუნოს. მღდელ-მონაზონი იერონიმე ქათამაძე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მღვდელმსახური ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მასთან ახლა ტექნიკურ პრობლემას აღმოფხვრით და ვცდილობთ დაკავშირებას და ის ცოტა ხანში იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე კი გეტყვით იმას, რომ საქართველოში დაინფიცირებულთა რიცხვი 134-მდე გაიზარდა, ბოლო მონაცემებით სულ რამდენიმე წუთის წინ დაემატა რამდენიმე ახალი პაციენტი და კარანტინის რეჟიმშია 5540 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 281 პირი. 134 ადამიანიდან გეტყვით, რომ 26 გამოჯანმრთელებული ამ ეტაპზე. და კიდევ ერთი საინტერესო და საჭირო ინფორმაცია: გაჩნდება თუ არა რუსთავის კლასტერი და გახდება თუ არა რუსთავი კორონავირუსის ახალი კერა, გამოცხადდება თუ არა საკარანტინო ზონა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, იქნება დადებითი ტესტის პასუხი თუ უარყოფითი საკრებულოს წევრის რუსთავის რომლის პასუხსაც ელოდებიან. საკრებულოს წევრის დედა აღმოჩნდა, რომ დაინფიცირებულია კორონავირუსით, ის მუშაობს ეროვნულ ბანკში და იმ 7 თანამშრომელს შორის არის, ვინც ეგრეთ წოდებული ფულის კლასტერს წარმოადგენს, ასე დაერქვათ მათ, ვინაიდან 7 თანამშრომელი ეროვნულ ბანკში, რომელთაც ფულთან ჰქონდა შეხება, დაინფიცირებულია და მანამდე ისინი იმყოფებოდნენ იზოლაციაში. აი ამ ქალბატონის შვილია საკრებულოს წევრი, რომელსაც რამდენიმე დღის წინ ჰქონდა შეხება მათ შორის მოქალაქეებთანაც, მოხალისეებთან ერთად, ის ურიგებდა მას მათ გარკვეულ შემძეობებს და ყველა პირი, ვინც მასთან კონტაქტში იყო, ახლა თვითიზოლაციაშია ასევე 10 დეპუტატი, როგორც გითხარით საკრებულოს თავმჯდომარე, და რაც შეეხება თვითონ აი ამ საკრებულოს თანამშრომლებს, ისინი ჯერჯერობით სიმპტომებს არ უჩივიან, არიან თვითიზოლაციაში. და დაუბრუნდეთ ისევ საეკლესიო თემას, მე გითხარით ცოტა ხნის წინ, რომ ცალკეული სასულიერო პირები აკეთებენ განმარტებებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ჩატარდება სააღდგომო ლიტურგია საქართველოში, და დეკანოს შალვა კეკელიას აქვს ასეთი პოზიცია, რომ ძალიან მარტივად შეიძლება ეს საკითხი მოგვარდეს კომენდანტის საათის პირობებშიც კი. მოვისმინოთ კომენტარი, რომელიც დღეს მან ფორმულა ნიუსის ჟურნალისტს მისცა. საათამდე პრობლემა ეკლესიაში გადანაწილებია, ჩვენ ისე წაზრში ყველგან დანიშნული ხება ადამიანებს, სადაც ადამიანები უნდა იდგნენ და დილის 6 საათის შემდეგ მარე სახლებში წავლენ მე ადამიანები. და როგორც გითხარით, ჩვენ ახლა პირდაპირ ხაზზე ყავს სტუმარი, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ტექნიკური ხარვეზის აღმოფხვრას ვცდილობთ ახლა ჩვენ. პირველი განმარტებები, მოკლედ, ჩვენ საპატრიარქოშიც ვითხოვეთ მას შემდეგ, როგორ შეიძლება ჩატარდეს სააღდგომო ლიტურგია, თუმცა დამატებითი განმარტებები საპატრიარქოში არ გაკეთებულა. და იერონიმე ქათამაძე ყავს ახლა პირდაპირ ეთერში, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. და პირველი კითხვა თქვენთან პრინციპში ასეთია: როგორ შეიცვალა მსოფლიო ეკლესიების დღის წესრიგი პანდემიის ფონზე? ჩვენ დღეს გავიგეთ უპრეცედენტო გადაწყვეტილების შესახებ, რომ აღდგომის აღნიშვნა საბერძნეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ ერთი თვით გადადო. ისმენთ. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერის საშუალებით და ჩემს ქრისტეს მიერ ძმას, რომელიც არის ამერიკის ეპისკოპოსი,
მთავარი საბა. ასე ვთქვათ, თანაგრძნობა გამოვხატო მის მიმართ, იმიტომ რომ მისი სამსახურის ორი წევრი, ვისი ჩვენ არის ინფიცირებული კორონავირუსით, ორივე დამსახურე და ვუსურებ მათ გამოჯანმრთელებას. და შეეხება საბერძნეთის სიტუაციას, შეგისწორებით, რომ არ მოხდა არავითარ შემთხვევაში აღდგომის მსახურების გადადება, არამედ წმინდა სინოდმა მიიღო დადგენილება ქვეყანაში არსებული სრული ვითარებიდან გამომდინარე, რომ ბრევლის გარეშე, ვინაიდან ჩატარდება სააღდგომო მსახურება, მოხდეს აღდგომის წარგზავნის დღეს ლიტანიობის და ასე ვთქვათ სადღესასწაულო განწყობის შექმნა უკვე მრევლთან ერთად, ვინაიდან საბერძნეთის ჯანდაცვის სამინისტრო იმედოვნებს, რომ უკვე ამ პერიოდისთვის გადასული იქნება პანდემიის მძიმე ფონი. მე ამას გულისხმობდი ზუსტად, რომ აღნიშნა საყოველთაო მრევლთან ერთად გადაიდო ერთი თვით. დავაზუსტებ, თუ გაუგებრად თქვი ეს ყველაფერი. აღნიშნა მოხდება აღდგომის ჩვეულებრივ სამღდელო დასთან ერთად და მას დაესწრება სასულიერო პირები, მგალობლები, მაგრამ არა მრევლის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აღდგომას ვით უმეტეს საბერძნეთში ფაქტობრივად ათეისტი ადამიანის კი მოდის ტაძარში იმდენად ლამაზი მსახურება და ამიტომ წარმოიდგინეთ, ეხლა რამდენი ადამიანი შეიძლება შეიკრიბოს და შეყრა და ყრილობა მოხდეს, ასე ვთქვათ, რაც საკმაოდ რთული იქნება დისტანციის დაცვაც და ნებისმიერი სხვა თქვათ რადიკალური ზომის მიღება. რაც შეეხება უშუალო თქვათ საბერძნეთში ქართველების ბედს, მინდა გითხრათ ცირედაც შევეხო, რომ მე ვარ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მღვდელი, რა თქმა უნდა ბემორჩილები წმინდა სინოდის დაბადების დადგენებას, რომელიც მიიღეს, უბრალოდ ვინაიდან მე ამჟამად საბერძნეთში ვარ, იმ მიზეზის გამო, რომელსაც სამეცნიერო განათლება ჰქვია, მე აქ მყავს ძალიან ბევრი სულიერი შვილი, მრევლი, რომლებიც არიან ემიგრანტები და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთული ვითარებაა მხრივ, მსახურებებზე საუბარიც, ასე ვთქვათ, ცოტა გვერდით გადაიდო იქიდან გამომდინარე, რომ უმეტესი ნაწილი შეერია სახლის გარეშეა და ჩვენ ვიცით, რომ სამშობლოში დასაბრუნებლად მათ ერთადერთი საშუალება ეძლევათ 7 აპრილს, რომ დაბრუნდნენ. მე მქონდა საუბარი საკონსულო წარმომადგენლებთან, იყო შემოთავაზება, რომ როგორც სამღდელო პირი წამოსულიყავი, მე და კიდევ ერთი სასულიერო პირი, მაგრამ ვინაიდან ისეთი რთული ვითარებაა, რომ ბევრ მათგანს ფსიქიკური პრობლემებიც კი ასე ვთქვათ შეექმნათ, ვამჯობინე, რომ მე ჩემსთვის ვერ მიცემდი უფლებას წამოსულიყავი რეისით, რომელზეც მხოლოდ 100 ადამიანი დაიშვება და ეს ადგილი მიჩვენია, რომ დაუთმო სხვა ადამიანს, ეს იყო ჩემი პასუხი. და რამდენად ბევრია წამოსვლის მსურველი, აქვე ჩაგეკითხებით, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გწერს წუხს, რომ ვერ შეულობს ბილეთს ამ რეისზე, არ არის საკმარისი ადგილები. ვინაიდან თვითფრენავი დაახლოებით 300 ადამიანს იტევს, მაგრამ ჭადრაკის პრინციპით მოხდება მასში ადამიანების გზავრების გადანაწილება, შეუძლებელია, რომ ასე ვთქვათ, ყველას დატევა მოხდეს, რამდენი მსურველიც იქნება, იმიტომ რომ საბერძნეთში ჩვენ ვიცით, ემიგრანტთა საკმაოდ ზღვარაოდენობა არის, ამიტომ 100 ადამიანი დაიშვება მხოლოდ რეისზე და ისიც ორი დღით ადრე დაიწყება ბილეთები გაყიდო, თუმცა ინფორმირება მოხდა ალბათ ყველა მათგანის ისევე როგორც ჩემი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მოუწოდებ ყველას ისევე როგორც ვთქვათ, სხვა არ ვიცი ვინმე თუ არის კიდევ სასულიერო პირი აქედან დასაბრუნებელი სამშობლოში, რომ ამ ეტაპზე ჯობს დაუთმოთ იმ ადამიანებს სამშობლოში წასვლა, რომელთაც აქ ღამის გასათევიც არ აქვს და არც საკვების ფული, არამედ ემიგრანტები ეხმარებიან, აგროვებენ ასე ვთქვათ საკვების ფულსაც, ზოგი საკვებს და რომ გაატანინონ თავი, ვიდრე დაბრუნდნენ. რამდენად ბევრია ასეთი ადამიანების რაოდენობა ახლა მან, იმიტომ რომ სამსახური პრინციპში ბევრმა დაკარგა. თქვენი ინფორმაციით რამდენად ბევრი ადამიანია უმწეო დარჩენილი სახსრების და თავშესაფრის გარეშე? თქვენ მივეჩვიეთ, ისიც ზოგადად ფართოდ მინდა რომ ცოტა შევეხოთ, რომ როდესაც ადამიანების თქვათ ინფიცირებას ან გარდაცვალებას ვიგებთ, თუნდაც ჩვენი მოქალაქეების შემთხვევაში, ნუ ჯერ გარდაცვლილი არ ყოლია, მაგრამ ინფიცირებას, თუნდაც სხვა თქვათ არამართლმადიდებლური ქვეყნის შემთხვევაში, ჩვენს თვალწინ დგება რიცხვები, თქვათ 2000 რაღაცა, 3000 რაღაცა გარდაცვლილთა თუ ინფიცირებულთა. ყველას უკან რეალური ადამიანი, კი ბატონო. რა თქმა უნდა, ამ ადამიანების მიღმა დგას ის უზენაესი ხმილება ადამიანი და არ უნდა დაგვაკითხოს ეს. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას უშუალოდ, არათუ დიდია რაოდენობა, ვისაც თქვათ ეს პრობლემა შეექმნათ, სამსახურის დაკარგვა, უხელფასო დარჩენა, უსაბუთობის პრობლემაც, ჩვენ არ დაგვაკითხოსო, ბევრი ილეგალი არის აქ, არალეგალურად ყოფი და არამხოლოდ ეს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრ მათგანს შეექმნა ფსიქიკური პრობლემები. უბრალოდ ამ თემაზე არ ვაპირებ საჯაროდ საუბარს, ზედმეტად ძალიან ძიმე ფონი არის.
მესმის. Და დაუბრუნდეთ ისევ საეკლესიო თემებს. Კითხვა პრინციპში ჩემი მეორე კითხვა ეხებოდა სწორედ საქართველოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, საპატრიარქოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. პატრიარქის განცხადებაც იყო გუშინ, ეკლესიის კარირჩება ღია, ყველასთვის უსაფრთხოების მაღალი ზომების დაცვისკენ მოუწოდა ასევე პატრიარქმა, მაგრამ აი თქვენ რომ მითხრათ, რამდენად შესაძლებელია აი თუნდაც აღდგომის ლიტურგიის დროს აი უსაფრთხოების წესების იგივე დისტანციის დაცვა, მრევლის შიგნით იქნება თუ გარეთ, აქ მთავარი არის ბევრი ადამიანის არ შეკრება ერთად. მით უმეტეს საგანგებო მდგომარეობის პირობებში და კომენდანტის საათის პირობებში. რა თქმა უნდა, სასულიერო პირმართულია გააკონტროლოს მით უმეტეს საღვთო ლიტურგიის პერიოდში და მით უმეტეს აღდგომის სახურების განმავლობაში, რომელიც საკმაოდ ჯერ ესეთი რომ გვიანტარდება, მერე მეორე რომ თქვა ძალიან დიდხანს გრძელდება და დატვირთულია, რომ დადგეს თქვა მეტრიანით, ჟარგონულად რო თქვა და დაიწყოს კონტროლი, ვინ რამდენ მანძილზე დგას. ან ეს ადამიანების პასუხისგებლობაზეა და თითოეულმა ადამიანმა თვითონ უნდა მოეკიდოს მოქალაქეობრივი პასუხისგებლობით, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად დაიცვას ის დისტანცია, რომელიც ასე ვთქვა, არსებობს დაწესებული ადამიანების ინფიცირების ასე ვთქვა თავიდან ასაცილებლად. Да, რაც შეეხება დანარჩენ თქვათ ზომებს, რომელიც მიღებული უნდა იქნეს, ალბათ ამაზე საპატრიარქოს ექნება რეკომენდაციები ჯანდაცვის სამინისტროსგან და შესაბამისი უწყებებიდან და თვითონ გადაწყვეტენ ასე ვთქვათ რა ზომები უნდა მიიღონ. Ფიქრობ თუ არა, სინოდის ჩანიშნა ხელახლა არის მიზანშეწონილი, მას შემდეგ რაც საგანგებო შემოვიდა, ეს სინოდის ხლემა გამართა მანამდე, ვიდრე იყო საგანგებო გამოცხადებული ქვეყანაში, ამის შემდეგ კომენდანტის საათიც კი გამოაცხადა სახელმწიფომ და სამ ადამიანზე მეტი შეკრება აკრძალა. Упервалес полиса ჩვენ და გადავხედოთ სოფლიო მართლმადებელი ეკლესიების გადაწყვეტილებას. კი ბატონო, გადავხედოთ. ისი ვერ ვისაუბრებ. სოფლიო მართლმადებელი ეკლესიების ადგილობრივი წმინდა სინოდის დადგენილებები ჩვენ ვიხილეთ, რომ ჯერ იყო განსხვავებული იგივე რუსეთის ეკლესიის შემთხვევაში, თქვა ჯერ იყო სპირტიანი ტამპონი ყოვზის და დეზინფექცია, შემდეგ მისი უტილიზაცია, შემდეგ ვიხილეთ, რომ ვითარება დაიძაბა და თქვა მოხდა გადაწყვეტილების მიღება და მოწოდება, რომ რევლი დარჩით სახლში. იგივე შემთხვევა არის, რო არ მიუყვეთ ან მიმდევრულად, ასე ვთქვათ, 12 ავტოკეფალური მართლმადებელი ეკლესიის შემთხვევაში, მხოლოდ 3 არის, რომელთაც დააფიქსირა პოზიცია შედარებით განსხვავებული. ეს არის საქართველოს ეკლესია და პოლონეთის ეკლესია, რომელთაც არ ზიარების წესის შეცვალა და არც ასე ვთქვათ, მოწოდება იყო რო სახლში დარჩენისკენ და ერთი არის პოლონეთის სერბეთის მართლმადებელი ეკლესია, რომლის გადაწყვეტილება ცოტა ბუნდოვანია, ანუ თან სახლში მოწოდებისკენ დარჩენა ვთქვათ იკვეთება. და თან თქვათ სახში არ დარჩენისკენ, ან ცოტა ასეთი გაუაზრებელი. ჩაგეკითხებით, აქვე სერბეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ეპისკოპოსის გარდაცვალების ფაქტი იყო ამ ყველაფრის პარალელურად, ასე რომ ეს კიდე უფრო ამძიმებს სურათს ალბათ. ჩვენ ვიხილეთ სერბეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ეპისკოპოსის მილუტინის 71 წლის დამთავრის გარდაცვალება ამ კორონავირუსული ინფექციით, რომლის დაკრძალვაც სულ 1-2 დღის წინ მოხდა, რომელსაც ვერ ეწყებოდა ვერც პატრიარქ ირინეოსის სრულია სერბეთისა, ვერც მრევლი. ამიტომ ცოტა ამანაც ეჭვი გააჩინა, იმიტომ რომ თუ ვთქვათ სერბეთის ეკლესია უშევს მრევლის დაშვების შესაძლებლობას ტაძარში, რატომ არისო მათი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და უმთავრესი საყვარელი მღვდელმთავრის დაკრძალვაზე არც პატრიარქი, არც წმინდა სინოდის სხვა წევრები გარდა ორი ეპისკოპოსისა და ორი სასულიერო პირისა. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს წოვებს შეთავაზება სერბეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ბუნდოვანი გადაწყვეტილების შესახებ. რაც შეეხება ეკლესიის წმინდა სინოდის კრებას, ვარავს თქვენ შეკითხვას და მისი მოწვევის აუცილებლობას. არ უნდა განვიხილოთ ესე, რომ წმინდა სინოდი თქვა არის რაღაც სოფლიო საეკლესიო კრების დონის, რომელიც თქვა იკრიბება ძალიან იშვიათად ერთხელ, რომელიც ღებულობს დოგმატურ თქვა საკითხებზე და დისციპლინურ საკითხებზე გადაწყვეტილებებს. არამედ წმინდა სინოდი ვერ მიიღებს დოგმატურ საკითხებზე გადაწყვეტილება, მას შეუძლია მხოლოდ ისაუბროს დისციპლინურ საკითხებზე და რა თქმა უნდა, წმინდა სინოდი მოქმედებს იმ ვითარებიდან გამომდინარე და იმდენჯერ შეიკრიბება, რამდენჯერაც ამის აუცილებლობა გახდება საჭირო და ამის პრეროგატივა ჩვენ რიგით სასულიერო პირებს არ გაგვაჩნია. ეს არის უშუალოდ კათოლიკოს პატრიარქის პრეროგატივა, მოიწვევს თუ არა წმინდა სინოდს, ამიტომ წმინდა სინოდი და მისი თავმჯდომარე ქუჩათვენ ამას საჭიროს, რა თქმა უნდა, მოიწვევა. რაც შეეხება ალექსანდრიის ეკლესიას, მინდა გითხრათ, რომ მან ის განფენილი არის აფრიკის ძლიან ტერიტორიაზე, კონტინენტზე და მასში შემავალია მრავალი ქვეყანა და მათი მოწოდებას ერთგვარად აჩვენებს, თუ როგორი უნდა იყოს დამოკიდებულება მართლმადიდებელი ეკლესიისა. იქიდან გამომდინარე, რომ ალექსანდრიის ეკლესიის წმინდა სინოდმა განაცხადა,
დავემორჩილოთ იმ ქვეყნებს, რომელშიც ჩვენ ასე ვთქვათ ვართ. ანუ მართლმადებელი ეკლესიის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებები მიღებული არის ყოველთვის იმის მიხედვით, თუ რა ვითარებაში, რა მოცემულობაში, რა ვთქვათ მდგომარეობის და სიმძიმის ფონზე უწევთ მათ გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც რასაკვირველია ცვალებადია, რასაკვირველია გადახედვაც შეიძლება მისი. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ვიხილეთ უამრავი მართლმადებელი ადგილობრივი ეკლესიების გადაწყვეტილებები, რომლებიც ამ პერიოდის ერთი თვის განმავლობაში შეიცვალა მრავალჯერ. ანუ ეს შესაძლებელია, თუ საჭირო გახდება. აი, საჭიროების რა ხარისხზეა საუბარი? პანდემია მსოფლიოში გავრცელებულია ყველგან, ყველა ამბობს, რომ ადამიანის ჯანმრთელობა პრიორიტეტია, და სხვა შორის ხელისუფლების წარმომადგენლებიც ამ ქვეყანაში ამბობენ, რომ ადამიანის ჯანმრთელობაზე როცა არის საუბარი, ისინი გამონახავენ საერთო ენას ეკლესიასთან. ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ ყველა ადამიანი უნდა დარჩეს სახლში, უნდა იყოს დისტანცირებული, სამზე მეტი ადამიანი ქუჩაში არ უნდა შეიკრიბოს. ხელისუფლების პოზიცია არის ცალსახად ნათელი. ამ ფონზე, როცა წირვალოცვებსა და ეკლესიებში, ანუ ეკლესიებში წირვალოცვებზე სამზე გაცილებით მეტი ადამიანი იკრიბება, ცალსახად მოდის წინააღმდეგობაში ხელისუფლების გადაწყვეტილებასთან, რომ მოქალაქეებმა მაქსიმალურად დაიცვას სოციალური დისტანცია. ეს ყოველგვარი, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლური წიაღსვლების გარეშეც მარტივად იკითხება ეს ყველაფერი. აი, ეს ვითარება, რომ შემიფასოთ ეკლესიის პოზიციიდან გამომდინარე, სად არის არგუმენტი ამ შემთხვევაში, როცა მოქალაქეებს ეპატიჟება სულიერი მამები ეკლესიაში? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ თითოეული სასულიერო პირი და არა მხოლოდ საქართველოს ეკლესიისა წევრები ვინც ვართ, ვალდებულნი ვართ დავემორჩილოთ საქართველოს ეკლესიის იმ დადგენილებას, რომელიც კონკრეტულ მოცემულობაში არსებობს. მაგრამ ჩვენ რასაკვირველია ვართ თავისუფალი ადამიანები, ჩვენ კერძო პიროვნებებიდან, ინდივიდუალობიდან გამომდინარე შეგვიძლია კერძო აზრი დავაფიქსიროთ, და არა მთლიანად ეკლესიის, არა საპატრიარქოსი და არა საპატრიარქოს ადმინისტრაციის. ჩემი მოკრძალებული კონკრეტული აზრი ამ საკითხზე იქნება ის, რომ ხელისუფლებასა და საპატრიარქოს შორის უნდა მოხდეს შესაბამისი მოლაპარაკება და, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღონ იმის მიხედვით ქვეყანაში, თუ რა ფონი არსებობს პანდემიის პირობებში. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ხელისუფლებამ და საპატრიარქომ დაწარმოს ერთმანეთთან დიალოგი და ერთობლივად იმოქმედონ, და არ უნდა იყოს მათი გადაწყვეტილებები განსხვავებული, რაც, ასე ვთქვათ, ლოგიკურია. საბერძნეთის შემთხვევაში იგივე იყო. ვიხილეთ, რომ, ვთქვათ, წმინდა სინოდმა მიიღო დადგენილება, რომ არაფერი არ შეცვლილიყო, მსახურებები გაგრძელებულიყო, მაგრამ მერე ხელისუფლებამ განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა, მერე მოილაპარაკეს ერთმანეთთან და საერთო პოზიცია გააცნეს მოსახლეობას, რასაც ემორჩილება როგორც ეკლესია, ასევე მოსახლეობა. რამდენიმე სასულიერო პირი დააპატიმრეს კიდევაც საბერძნეთში, ჩვენ ჰქონდა ასეთი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, ვინც დაარღვია, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ეს იყო პირველი ერთ-ერთი მიტროპოლიტი, რომელმაც საღვთო მსახურება ჩაატარა მიუხედავად სახელმწიფო აკრძალვისა საბერძნეთის ერთ-ერთ ეპარქიაში, რომელიც პოლიციის მიერ იქნა გადაყვანილი დაკითხვაზე. შემდგომ მოხდა ხელწერილის ჩამორთმევა მასზე, მან პირობა დადო, რომ აღარ ჩაატარებდა მსახურებას და იქნა განთავისუფლებული. მეორე შემთხვევა იყო მღდლისა, რომელმაც ტაძარი გააღო რამდენიმე დღის წინ, ქვარწყლები გასულ კვირას, ჩაატარა მსახურება, სადაც, ასე ვთქვათ, გამოიძახეს პოლიცია, რის შემდეგაც მოხდა მღვდლის დაპატიმრება, გადაყვანა წინასწარი დაპატიმრების საპატიმროს იზოლატორში და, ასე ვთქვათ, მისი დაკითხვა, თუმცა რა როგორ დასრულდა ეს მოვლენები, საზოგადოებისთვის საბერძნეთში ცნობილი არ გამხდარა. სავარაუდოდ ჯარიმა გამოეწერა მას, ისევე როგორც დაწესებულია ყველა ორგანიზაციისთვის. არადა ეკლესია გაბატონებულია პრინციპში, ელადის ეკლესია საბერძნეთის კონსტიტუციაშიც არის ჩაწერილი ეს, და მიუხედავად ამისა ძალიან კარგი ახსენეთ თქვენ ისტორია, ხშირად ეშლებათ ხოლმე, რომ საბერძნეთში არის სახელმწიფო რელიგია, მართლმადიდებლობა. ეს ასე არ არის, ამიტომ ძალიან კარგი და ასეთი ისტორი შენიშვნა გააკეთეთ, რომ ის არის დომინანტი რელიგია ქვეყანაში და არა სახელმწიფო. კი ბატონო, მიუხედავად ამისა პოლიციამ დააპატიმრა და გადაიყვანა წესების დარღვევისთვის სასულიერო პილი, შესაბამისად ისევე როგორც ნებისმიერ მოქალაქეს მოექცეოდა. აი, პრინციპში ჩვენ ახლა გვიყურებს ნებისმიერი აღმსარებლობის ადამიანი, მე ამიტომ დაგისვამთ ამ კითხვას. არის ადამიანი, რომელსაც საერთოდ არ წამს ღმერთის, ალბათ ჩვენი მაყურებლებს შორის. დღეს მეუფესაბამაც იქადაგა ასეთი რამ, რომ არიცის კორონავირუსმა ურწმუნო და მორწმუნე. აი, თუ წირვალოცვაზე იგივე აღდგომის ლიტურგიის დროს მოსული მორწმუნე მრევლი საფრთხეს უქმნის არამორწმუნე მრევლს, მაგალითისთვის თუნდაც ბავშვს, რომელსაც ჯერ საერთოდ არ აქვს ჩამოყალიბებული, მის მეზობელს ბავშვს, რომელსაც არ აქვს ჩამოყალიბებული საერთოდ რა რელიგიას აირჩევს ის სამომავლოდ, ხომ, რა რელიგიის
რა რელიგიას იწამებს. ასეთ შემთხვევაში მართლმადებელი ეკლესიის პოზიცია, მართლმადებელი ეკლესიის პოზიცია უფრო პასუხისმგებლიანი უნდა იყოს თუ არა? მე მესმის რომ თქვენ გაგიჭირდებათ იმაზე მეტის თქმა, ვიდრე პატრიარქი ამბობს, მაგრამ მე მაინც თქვენი აზრი მაინტერესებს. მინდა გითხრათ გულწრფელად, რომ მოვისმენე რამდენიმე მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირის თქვენი საქართველოსი განცხადება, რომ ასე ვთქვათ, ამ ვირუსს თუ შევეწირებით, თქვენ ვიქნებით თავდადებული ქრისტესთვის, თქვენ ვიქნებით გვირგვინ დადგმულები თავზე, იმიტომ რომ გვირგვინი ქვია ბერძნულად ამ სიტყვას, კორონა ითარგმნება და ვიცით, რომ არის გვირგვინი, მაგრამ მათ ავიწყდებათ, რომ გვირგვინი ეს, ასე ვთქვათ, მისი მიკროსკოპული დანახვის შემდეგაც არის შესაძლებელი, რომ ვთქვათ, დავინახოთ მას არც რაღაც დამონაზარდები, რომელიც ქმნის გვირგვინს და არავითარი კავშირი არ გააჩნია სულიერებასთან, რომ ვთქვათ, თუ ჩვენ ამ ვირუსით გარდავიცვლებით, ჩვენ ვიქნებით ქრისტეს მოწამენი და ასე შემდეგ. ამის შესახებ არც წმინდა წერილში, ამის შესახებ არც მსოფლიო მართლმადიდებელი ადგილობრივი ეკლესიების თქვათ რომელიმე განჩინებაში, არც მსოფლიო კრებების დადგენილებებსა თუ კანონებში, არც ჯულის კანონში საუბარი არ არის. ძალიან სამწუხაროა, როდესაც სასულიერო პირები ასეთ განცხადებას აკეთებენ. ჩვენ ერთადერთ გვირგვინს მივიღებთ იმ შემთხვევაში, თუ გვეუბნებიან, რომ უარყოთ ღმერთი და ჩვენ თავს დავდებთ ქრისტესთვის და ამიტომაც, ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ქართველებს ძალიან კარგი გამონათქვამი, ჩვენ დიდი წინაპრისა, რომ ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს, მაგრამ არა პანდემიას და არა ეპიდემიას და როდესაც საქართველოში იყო სხვადასხვა ჭირი და არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში, ქრისტიანები კი არ შეუშვებდნენ თავს ამ ეპიდემიას, არამედ ცდილობდა, რომ განრიდებოდა, რომ რაც შეიძლება დიდხანს ეცოცხლათ და რაც შეიძლება მეტჯერ ედიდებინათ ღმერთი და მეტჯერ ჩაეტარებინათ საღვთო მსახურება. და მე მიკვირს, როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებენ, თუ მზად არიან უკვე სიკვდილისთვის ასეთი ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, წმინდანები თხოვდნენ ღმერთს, რომ კიდევ რაც შეიძლება უფრო დიდი ხანი დაეტოვებინათ დედამიწაზე, იმისათვის, რომ სინანულისთვის ჯერ საკმარისია, დრო არ ჰქონდათ, არ გამოუხატავ საკმარის სინანული და ასე ვთქვათ, რაც შეიძლება მეტი დრო დაეთმოთ ჯერ კიდევ სინანულისთვის. და როდესაც ადამიანები და მითუმეტეს სასულიერო პირები ამბობენ, რომ აი ჩვენ უკვე მზად ვართ და აი კორონამ რო შეგვიწირო, ჩვენ მოწამენი ვიქნები და ასე შემდეგ, ძალიან უპასუხისმგებლო განცხადება სუბუქართ რო ვთქვათ. რაც შეეხება ასე ვთქვათ, არის ის სარწმუნოება და რჯული და ასე შემდეგ ვირუსმა, ათონისტაზე ჩვენ ვიცით, რომ დაინფიცირდა ჯერ ერთი ბერი, მან მერე გადასდო ორ ბერს, რომლებიც ერთი საავადმყოფოში, აი აქ თესალონიკში ახეპა საავადმყოფოში, მეორე და მესამე პირი გადის თვითიზოლაციაში მკურნალობას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ადგილები იქ ფაქტობრივად არ არის ვთქვათ მათი მკურნალობის, თუმცა სუბუქ ფორმები აქვს სახლში უწევთ მკურნალობა. ამიტომ ის თქმა, რომ ეხა ეს ათონელი ბერები ვთქვათ ეწირებიან ქრისტეს, არის ცოტა ისეთი თეოლოგიურად გაუმართავი და საღვთისმეტყველო დონეზე ცოტა სასაცილო. და ბოდიში თუ არ მინდა რომ რაიმე გამოვწაო თქვენი კითხვა, თუ რაიმე სარგავეც პასუხი. და აი მეუფესაბა გამოირჩევა განმარტებების გაკეთებით ამ თემაზე, ის ყოველდღე გვთავაზობს საკუთარ პოზიციას ამ თემაზე. სხვათაშორის მასაც არ შეაქვს ეჭვი თვითონ ზიარების წესთან დაკავშირებით, ესეც აქტუალური კითხვა იყო საქართველოში, ცოტა ხნის წინ უნდა შეიცვალოს თუ არა ზიარების წესი. აი თქვენ ახსენეთ იგივე თუნდაც რუსეთის ეკლესია, ვინც დასპირტვა ასე ვთქვათ, გადაწყვიტა თავდაპირველ ჯერზე. ამ მიმართულებით სოფლიო პრაქტიკა რომ გვითხრათ და პოზიცია მოკლედ თქვენი. ძალიან კარგი კითხვა, მინდა გითხრათ ჩემი პოზიციაც, მე უფესთაბას პოზიციას გავუერთიანო და ვთქვა, რომ ძალიან შეურაცხმყოფელია ჩემთვის პირადად და მისაუბრია სხვადასხვა ადგილობრივი ეკლესიის სასულიერო პირებთან და იერარქებთანაც ამ საკითხზე და მათთვისაც მიუღებელია ზიარების წესში რაიმე სახით სრულება. ჩვენ არ უნდა გქონდეს დაეჭება რა საკურველია ზიარების სახით, თქვათ, რომ ინფიცირების წყარო შეიძლება ეს იქცეს, მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ტაძრებში, თქვათ, ხალხმრავლობა და ყრილობა იყოს. ძალიან ზიარების და ევქარისტიის მიმართ უპატივცემულო დამოკიდებულებად მიმაჩნია აი ამ თემის განხილვა, ამიტომ ამ თემას არ განვიხილავ. კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემ პოზიციას უერთებ მეუფესაბას პოზიციას და რაც შეეხება მეუფესაბას განცხადებებს, იცით რატო აკეთებს მეუფესაბა ამ განცხადებებს? იმიტომ რომ თვითონ არის მწყემსი იმ ეპარქიისა, ექსარქიისა, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ იმყოფება, სადაც კიდევაც უწევს იმ კანონებზე დამორჩილება, რომელიც იმ კონკრეტულ მოსამულობაში მას გააჩნია, ვთქვათ, უფლებამოსილებები და ვალდებულებები ქვეყნის წინაშე, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების წინაშე. და მეორე, იმიტომ რომ მან დაინახა, რომ თავისი ორი სასულიერო პირი ინფიცირებულია და გადის მკურნალობას და გუშინ მოუვიდა მას პირადად პასუხი ტესტირებისა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიკეთა, იმიტომ რომ არსებობდა ეჭვი, რომ თვითონ ეპისკოპოსიც დაინფიცირებულიყო. და მადლობა ღმერთს, რომ უარყოფითი იყო შედეგი და მეუფესაბა მე შეგვატყობინა.
ამიტომ ძალიან უპასუხისგებლო დამოკიდებულება არის თქვათ, რომ აი ძალიან ზერელეთ მიუდგეთ ამ საკითხებს, როცა ამდენი გარდაცვლილი სამყაროში. დიახ, აი ამდენი გარდაცვლილი ამ სამყაროში, მათ შორის სასულიერო პირები და ამიტომ რომ არ შევეხოთ ზიარების წესის ცვლილება, არცვლილების თემას, რომელიც გაცილებით უფრო მტკივნეული საკითხია. ზიარების წესი დავტოვოთ, როგორც არის, უბრალოდ მოვერიდოთ საყვალილობა. კი ბატონო, აი სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღო, რომ მრევლი არ მოვიდეს ეკლესიაში, ვიდრე არის პანდემია და ზიარების წესზე სხვათა შორის რამდენიმე მეუფემ საქართველოში თქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია სახლშიც მოვიდეთ და გაზიაროთ. ანუ ფიქრობ თუ არა, რომ ეკლესიას აქვს გზები, რომ აცდეს მისთვის მტკივნეული თემების, ასე ვთქვათ, განსჯას საჯაროდ და უბრალოდ მოაგვაროს ეს პრობლემა იმით, რომ არ მყავდეს მრევლი ეკლესიაში, ანუ არ არის ეს გამონაკლისი გადაწყვეტილება, პრინციპში გამონაკლისი გადაწყვეტილებებს შორის, როგორც თქვენ ბრძანეთ, რჩება საქართველო, თორემ ყველა სხვა ეკლესია მოძებნა ეს გამოსავალი და მოუწოდა მრევლს, რომ ნუ მოხვალთ ტაძრებში. შევასწროთ, საქართველო, პოლონეთი. საქართველო, პოლონეთი, ანუ გამონაკლისთა შორის არის, სულ ორი. დიახ, სულ ორი ეკლესია, მესამე ვთქვით, რომ სერბეთს ეკლესია ცოტა განსხვავებული პოზიცია გააჩნია. რაც შეეხება გამოსავლის ძიებას, ნუ ჩვენ რა ვქნათ, ჩვენ ვემორჩილებით, იმიტომ რომ როდესაც არსებობს ლოცვა კურთხევა და ვართ ამ ეკლესიის წევრები, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ამაზე, ასე ვთქვათ, მორჩილება უნდა განვაცხადოთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ გაგვაჩნია უფლება ქონდეს განსხვავებული აზრი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ არ გაგვაჩნია აზრი და ასე ვთქვათ, ამავდროულად გაგვაჩნია, მაგრამ ჩვენ ვართ მატყუარები, ჩვენ ვართ ფარისევლები, რასაც სახარება პირდაპირ უარყოფთ. ამიტომ თუ ჩვენ გაგვაჩნია აზრი, უნდა ვთქვათ ეს აზრი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი ვალდებულებები უნდა შევასრულოთ. აი ეს უნდა განასხვავოს მოსახლეობა, ამიტომ რომ იმ სასულიერო პირებს, მათ შორის მეუფესებასაც, მათ შორის ჩვენს და იმ სასულიერო პირებსაც, რომლებმაც პედიციას ხელი მოაწერენ, რომელიც თქვენთვის ცნობილია, ამიტომ თქვენს გადაცემაში ამაზე იყო საუბარი. რაც შეგვრაცხეს თითქოს რაღაცა ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ თეოლოგებად, ეგრეთ წოდებულ სასულიერო პირებად მოგვიხსენია ზოგიერთმა ეპისკოპოსმა, ზოგიერთმა მღდელმა, ზოგიერთმა, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებმა საქართველოს ეკლესიისა, ჩვენ მათ პატიობთ ამ ყველაფერს, ჩვენ მათ ასე ვთქვათ, ბრას არ ვიდებთ გულში ამ მათი სიტყვების გამო, იმიტომ რომ თვითონ რო იცოდნენ და ასამბობენ, ისინი არ იტყოდნენ ამას. და ასე ვთქვათ, შევდივართ მათ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ მოგვეხსენება, რომ ასე ვთქვათ, ნაკლები ინფორმაციულობა არსებობს საქართველოში, ხშირად სასულიერო პირებს შორის. და რაც შეეხება ვთქვათ, აი ამ საკითხს ჩვენ ეკლესიის წრები ვართ, ეს არის აბსოლუტურად მცდარი შეხედულება, ცილის წამება ჩვენდამი და ძალიან გულსატკენია, როდესაც განათლებას აყენებენ შეურაცხყოფას, იმ განათლებას, რომელიც ვთქვათ, არა ვიღაცის დახმარების შედეგად მივიღეთ, არამედ ჩვენი წვალების, ჩვენი ვთქვათ, ქვეყნიდან გასვლის და ასე ვთქვათ, ჩვენი დიდი შრომის შედეგად და შემდგომ ვთქვათ, უწოდო რომ თეოლოგები ვთქვათ, რომლებიც უცხოეთში სწავლობენ არიან ცუდი, მაგრამ ვთქვათ, თუ რუსეთში განათლება გვეთნებოდა მიღებულები, ამ შემთხვევაში მათ აქებენ და ისინი არიან კარგები. ამიტომ ჩვენთვის ეს ძალიან გულსატკენია, მიუღებელია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ვართ ქრისტიანები და მათ ვთქვათ, უპასუხისგებლო განცხადებებს პატიობთ და არ ვიდებთ გულში როგორც წენას. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მოუწოდებდი თვითონაც ნუგვარტენენ გულს, იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ჩვენსაც ჩვენც წერთ ეკლესიის წინაშე გარკვეულ შრომას, ჩვენც ვყავს სულიერი შვილები, ჩვენც ვყავს მრევლი და ასეთი ვთქვათ, დამოკიდებულებები ძმებს შორის ქრისტიანობაში არის ძალიან მიუღებელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. და ჩვენ ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. რასაკვირველია, აღდგომის ლიტურგია არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, როგორ ჩაივლის ის ამ ქვეყანაში. წინასწარს ვამთ ამ კითხვებს, ვინაიდან ინტერესი მაღალია იმ პირობებში, როცა სახელმწიფომ უკიდურესად მკვეთრი ზომები გაატარა სოციალური დისტანცირების მისაღწევად, მით უმეტეს რომ აპრილის მეორე ნახევარი სახლდება იმ პერიოდად, როცა აფეთქებას ელიან, ანუ მომატებას გაცილებით შემთხვევების და დღეს ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ 50 ინფიცირებულიც კი შეიძლება იყოს ამ პერიოდში დღეში. ასე რომ ეს პერიოდი ემთხვევა აღდგომის აღნიშნას და კითხვა აბსოლუტურად ლეგიტიმურია, როგორ აპირებს საქართველოს ეკლესია აღნიშნოს სააღდგომო, ანუ ჩაატარო სააღდგომო ლიტურგია იმ პირობებში, როცა კომენდანტის საათი მოქმედებს ქვეყანაში, საღამოს 9 საათის შემდეგ ქუჩაში გასვლა ეკრძალება ნებისმიერ მოქალაქეს. თავდაპირველ ზომებში საგანგებოში შეგახსენებთ, რომ 10 კაცის გადაადგილება აკრძალა სახელმწიფო,
რომ აი ბოლოს მიღებული ზომების შემდეგ კი სამ ადამიანზე მეტს ერთად შეკრება აუკრძალა. კითხვა რომელიც ჟღერს ასე, თუ მე მიკრძალავთ გარეთ გასულას 9 საათის შემდეგ, თუ მე მეკრძალება სამ ადამიანზე მეტთან შეკრება და ამისთვის მიხვიხდი ჯარიმას თუ მოვა ადგილზე პოლიცია, რატომ უნდა იყოს გამონაკლისი მრევლი, რომელიც ეკლესიაში მიდის? თეოლოგი გოჩა ბარნოვია ჩვენი სტუმარი. ახლა მოგესალმებით, ბატონო გოჩა. კითხვა იგივეა, რომელიც იქნება მოქალაქეებისგან ასე აქტიურად. რატომ უნდა დაუშვას სახელმწიფომ გამონაკლისი? თქვენი აზრი მაინტერესებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე მინდა დავიწყო შემდეგით, რომ ზოგადად სახელმწიფოს მიერ გამოცემული ნებისმიერი კანონი, ნებისმიერი კანონმდებლობითი აქტი ეხება ქვეყნის აბსოლუტურად ყველა მოსახლეს. ყველა დაწესებულებას და თუკი რამე გამონაკლისია, აუცილებლად ამ გამონაკლისის შესახებ არის მითითება ამ კანონში. როდესაც ხელისუფლება მიიღო ეს კანონი, იქ იყო ნათქვამი, რომ მხოლოდ ქვების, ასე ვთქვათ, ობიექტები იქნება ღია და აფთიაქები დანარჩენი ყველა დაწესებულებაში არ შეიძლება რომ იყოს სამზე მეტი ადამიანი. რა თქმა უნდა, ამ გამონაკლის შემონათვალში არ ყოფილა ეკლესია. აქედან გამომდინარე, ეკლესიასაც ეხება ეს, რომ არ შეიძლება იქ იყოს სამზე მეტი ადამიანი. როდესაც ჩვენ საზოგადო მსახურებების შეზღუდვაზე ვსაუბრობთ, იქ რა თქმა უნდა სწორედ ამას გულისხმობთ, რომ კანონში წერია, რომ არ შეიძლება სამზე მეტი ადამიანი. მაგრამ დღემდე ეკლესიასთან მიდის ერთგვარი ვაჭრობა. ჩვენ ვიხილეთ, პრემიერ-მინისტრი იყო მისული და გამოდის ისიქიდან და ამბობს, რომ ჩვენ და ეკლესია მოძებნით რაღაც, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას, რაღაც კომპრომისს და ყველაფერი კარგად იქნება, ცნობილი ფრაზით ამთავრებენ. ჩვენთვის ეს არის მიუღებელი აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეკლესია ჩვეულებრივად არის იურიდიული საჯარო პირი და ამიტომ მასზე ვრცელდება ეს კანონი. ამიტომაც არის, რომ ზოგიერთი მოქალაქე სავსებით სამართლიანად პროტესტს გამოთქვამს. აი მაგალითად, რამდენიმე დღის წინ მამაშვილი დააჯარიმა 3000 ლარით იმის გამო, რომ მათ დაარღვიეს აი ეს წესი. მაგრამ იგივე წესი ირღვევა მასიურად ეკლესიაში, მაგრამ ეკლესიაში არავის არ აჯარიმებენ და ეკლესიას პასუხს ამისთვის არ თხოვენ. ასეთ ადამიანებს უჩნდებათ პროტესტის გრძნობა და აბსოლუტურად რეალურია ეს გრძნობა, სამართლიანია ამის თქმა უნდა. ამიტომ მსგავსი რაღაცები, გარჩევები არ უნდა ხდებოდეს. აი ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც მართლმადიდებელი ეკლესია, ხო, აგოც საბერძნეთი, კიპროსი, ვთქვათ, რუმინეთი, ბულგარეთი, ყველგან ის კანონი, რომელიც მიიღო სახელმწიფომ, ეს კანონი სიმშვიდით მიიღო ეკლესიამ და მას ასრულებს ისე, როგორც წერია ამ კანონში. ანუ მას არ გაუპროტესტებია. რატომ არის გაჯიუტება საქართველოს შემთხვევაში? თქვენ როგორ ფიქრობთ? ხეთეთ, ჩემი აზრით რა არის? აქ მიდის ერთგვარი ვაჭრობა სახელმწიფოს ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის. ეხლა ხელისუფლება აქებს ეკლესიას, ჩვენ ნახეთ რამდენიმე ოფიციალური პირის ასეთი დითირამბები ეკლესიისადმი. ეხლა მე ამას იმიტომ არ ვაპარაკობ, რომ ეკლესიის საწინააღმდეგო რამე მაქვს პირიქით. მინდა რომ ყველაფერი იყოს ისე, როგორც თქვათ, არის სახელმწიფო კანონში და ასევე საეკლესიო კანონებში, ხო? დიდი შანსია სწორედ იმისა, რომ ხელისუფლებას სურს თავისი ხელისუფლებაში ყოფნის გახანგრძლივება და ამიტომ ის ყველანაირ კომპრომისზე მიდის ეკლესიასთან. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ საბერძნეთში, როდესაც მიიღეს კანონი, საბერძნეთის პრემიერ-მინისტრი ახლა ათენის მთავარეპისკოპოს არ ყოფილა ასეთი რამ. არც მისულა და არც უნდა მისულიყო, იმიტომ რომ საბერძნეთი არის სეკულარული სახელმწიფო, საქართველოს სეკულარული სახელმწიფოა. კი ბატონო, მიუხედავად დომინანტი ეკლესიებისა, რომელიც ორივეგან არის. რა თქმა უნდა, საბერძნეთის კონსტიტუცია ყოველწლიურად სამების სახელის მოხმობით იწყება. როდესაც არჩევნები მთავრდება, იქ ფიქსირდება შემდგომ მთავარეპისკოპოსის წინაშე პრემიერ-მინისტრი და სხვა მინისტრები. ხო? ახლა ეს ფორმალური ის არის, რა თქმა უნდა, იქ ეკლესიას გავლენა არა ხელისუფლებაზე, მაგრამ უბრალოდ ვამბობ მაგალითისთვის. და იქ ეკლესია ემორჩილება სახელმწიფოს, იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს, დაემორჩილებ სახელმწიფოს უკაცრავად თავრობებს, იმიტომ რომ ისინი ღმერთისგან არიან მოვლენილი. ამიტომ რა უფლება აქვს თქვათ ეკლესიას, რომ არ დაემორჩილოს მითუმეტეს, რომ ეს შეზღუდვები რაც დღეს ხდება, აი ამ საგანგებო მდგომარეობით და გამომდინარე, სულაც არ ეხება წმენის, ასე ვთქვათ, საკითხს. ანუ არ იდევნება რწმენა, ეს არის ადამიანების უსაფრთხოებისათვის.
კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ აქ ბრალეულობა უნდა, ასე ვთქვა, დავინახოთ, თუ კანონი არ სრულდება შესაბამისად და არ ვრცელდება ყველაზე ერთნაირად, სახელმწიფოს პრობლემა ეს და ხელისუფლების პრობლემა უფროა ვიდრე ეკლესიის. თქვენ ამბობთ, რომ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს. ორივე მხარის პრობლემაა. სახელმწიფოს პრობლემა არის, იმიტომ რომ ის არ ასრულებს თავის ფუნქციას, მანგამოსა კანონი, რომელსაც არ ემორჩილება ერთ-ერთი ინსტიტუცია, მაგრამ ეკლესიის ქვედანაც არის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ პრინციპში ორივე ეკლესიას თავისი სულიერი პასუხისგებლობა ექნება თავისი მრევლის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად ვიღებთ ინფორმაციებს, რომ ახალ-ახალი კლასტერები ჩნდება ქვეყანაში, სხვადასხვა რაიონები, რომლებშიც უკვე ძალიან დიდი გავრცელება ამ ვირუსის და რა გარანტიას გვაძლევენ, მაშინ აიღონ პასუხისგებლობა სასულიერო პირებმა, რომლებიც აცხადებენ, რომ თქვათ, ჩვენ არ გვეშინია ამ ვირუსის, აიღონ პასუხისგებლობა იმისა, რაც მოხდება შემდგომ ეკლესიაში, მაგრამ ამ პასუხისგებლობას არ უნდა იღებს. რაიმე კატასტროფული რომ მოხდეს და მეთმართლას, მაგრამ რატომ არ შეიძლება რომ მოხდეს, ხო, ყველაფერი ხდება ამ ქვეყანაზე, პასუხს არავინ არ გაგვჭირებს იმ კითხებზე, რაც გვექნება ადამიანებს. აი ამაშია ზუსტად პრობლემა, რომ სახელმწიფო თავის საქმეს ეკეთებს, ხელისუფლება რომ მან დაიხანძლიოს თავისი ხელისუფლებაში ყოფნა. საქართველო ბედნიერი ქვეყანაა და ყოველ წელს არჩევნები გვაქვს და ამიტომ ხელისუფლებას ყოველ წელს ჭირდება ეკლესია არჩევნებისთვის და თავისთავად ეკლესია თავის საქმეს ეკეთებს. მას ახლა რატომ ჭირდება აი ამგვარი მოწამეობრივი თქვა როლის მორგება? იმიტომ რომ მას ძალიან დაუვარდა ბოლო ორი წლის განმავლობაში რეიტინგი ციანიდის და სხვა სკანდალური საქმეების გამო, რაც ზნეობრივ დაცემულობებს მიემართება. და ამიტომ მას სურს, რომ აი ხლა მოწამეობრივი ქმედებები, თვითონაც მოწამეობრივი ქმედებები, ეს თავისი სახელი და დიდება დაიბრუნოს. ეს არის მეტი არაფერი არ არის, ადამიანი არავის არ აინტერესებს. ბანო გოჩა, საფრთხის წინაშე სახელმწიფოს მხრიდანაც და ეკლესიის მხრიდანაც გებიან ადამიანები და ამიტომ ეს ძალიან საპასუხისგებლოა და ამიტომ ორივე მხარე აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ ეს, თორე ძალიან ცუდი შედეგები იქნება. ბანო გოჩა, სინოდის წევრებს შორის განსხვავებული პოზიციები არსებობს, ეს ვიცით ყველამ, და გადაწყვეტილებები, რომლებიც მათ სინოდის ხდომის შემდეგ გამოაცხადეს საკუთარ ეპარქიებში, პრინციპში მიანიშნებდა ამას. გარდა ამისა, აი ამერიკაში ორი სასულიერო პირია უკვე დასნებოვნებული კორონავირუსით. მე უფესაბამ თქვა, რომ არავინ იცის, არ იცის კორონავირუსმა არც მორწმუნე, არც ურწმუნო. მოიწერა სასულიერო პირების ნაწილმა, თეოლოგებმა წერილი. თუმცა, როგორც ჩანს, სინოდში მაინც პოზიციები ძლიერია მათი, ვინც ფიქრობს, რომ ეკლესია არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, აი ამ შეზღუდვების ნაწილი და არ უნდა დახუროს ეკლესიის კარი, როგორც თვითონ განმარტავენ. რა იცით აი შიდა განსხვავებული პოზიციების შესახებ თქვენ? დიახ, ძალიან კარგი კითხვა, მადლობა ამ კითხვისთვის. რა თქმა უნდა, განსხვავებული პოზიცია ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს, ნაბოლ შემთხვევაში ჩვენ ადამიანები არ ვსუჩნებთ, ხომ? მე ვიცი, რომ სინოდის წევრებს შორის არის ძალიან დიდი სხვა, გარკვეულ ჯგუფს გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ სინოდის წევრთა დიდ ნაწილს საერთოდ არ აინტერესებს მსგავსი თემები, საეკლესიო თემები, მაგრამ არის მცირე ჯგუფი ეპისკოპოსებისა, რომლებიც განსხვავებულად ფიქრობენ, მაგრამ მათ ამის საშუალებას არ აძლევენ. როგორც კი რომელიმე ეპისკოპოსი მიცემს ინტერვიუს ან მიიღებს მონაწილეობას რაიმე გადაცემაში, მას აუცილებლად უწყებენ შევიწროება საპატრიარქოდან, აი ეს მცირე ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც ფაქტობრივად მართავენ საქართველოს ეკლესიას, რომელსაც პრინციპში სინოდი უნდა მართავდეს და არა პატრიარქი და არა საპატრიარქო. ეკლესია ყოველთვის იმართება სინოდური წესით და სამწუხაროა სწორედ ის ფაქტი, რომ საქართველოს ეკლესიაში სინოდს დაკარგული აქვს ეს ფუნქცია. რამდენიმე ხნის წინ რამდენიმე სასულიერო პირმა მღდელმა დაწერეს თავიანთი განსხვავებული მოგწერებული მოსაზრება ზიარებასთან დაკავშირებით. და ამ დღევანდელ ვითარებიდან გამომდინარე რა პრობლემებიც დღეს დადგა ეკლესიის წინაშე. და სამივე ამ ადამიანის შევიწროება დაიწყეს უკვე. არის რაღაც ტოტალიტარული საჯარო პოზიცია იყო, რომელიც უდავს თავისუფალაზე, უკაცრავად? საჯარო პოზიცია იყო ეს ზიარების წესზე? დიახ, მათ დააფიქსირეს, თუ არ ვხვდები ფეისბუქსა და შემდგომ, რა თქმა უნდა, მათ ეს პოსტები ააღებინეს და მათ მიმართ არ წდება მუქარები, რომ მათ გაუშვებენ და დასჯიან სამაგალითოდ და ეს რაც ჩვეულებრივი კაგების მეთოდებია. ესენი ეპისკოპოსები იყვნენ, ბატონო გოჩა? ბატონო? ეპისკოპოსები იყვნენ თუ სასულიერო პირები? არა, არა, იყვნენ სასულიერო პირები, ვისმოთ, რა თქმა უნდა, ხმე არ დაკონკრეტდები გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ რას მინდა ხაზი გაუსვა, რომ განსხვავებული აზრის გამოთქმა, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი ეკლესიის წიაღისთვის, არ არის განსხვავებული აზრი რაიმე შემაშფოთებელი. ჩვენ თუ გადავხედავ საეკლესიო ისტორიას, საეკლესიო მამებს შორის ყოველთვის იყო განსხვავებული აზრი, არა თუ რაღაცა გარეგნულ ფორმებზე ან ტიპიკონზე, არამედ
დოგმატურ საკითხებთან მიმართებაში, მაგრამ მათ ერთმანეთი არ დაუხოცავთ და არ დაუჟიათ და ასე ვთქვათ, სასიკვდილოდ არ გაუმეტებიათ. ჩვენთან ხდება აბსოლუტურად საპირისპიროდ, ეს არის ძალიან ცუდი და ამგვარი მართველობის წესი კაცს არაფერს არ მოუტანს ეკლესიას და ბოლო წლებმა აჩვენა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი ადამიანი უნდა იყოს საკუთრება წინა ხაზზე, ადამიანია ცენტრი სწორედ ეკლესიისათვის და ადამიანზე ზრუნავს ეკლესია. ადამიანის სულის ცხონება არის უმთავრესი მიზანი ეკლესიის. ეკლესიის სულიერი მისია ეს არის სწორედ და თუკი ჩვენ მოყვასის სიყვარულს გვერდზე გადავდებთ და ვიტყვით რომ ჩვენ გვაინტერესებს თქვათ ის რომ დავესწრებით თუ არა ევქარისტიულ მსახურებას, ასეთ კარგ შედეგს ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ ღმერთი უყვარს ვის, ან ღმერთის სამს ვის, ვისაც თავისი მოყვასი უყვარს. ოდესაც დღეს მთავრობის ხელმძღვანელებიც გამოდიან და მორწმუნეობაზე დებენ თავს, ეს ირონიული ჰიმნის მეც არაფერს არ იწვევს. თუ მათ მართლაც ამ ღმერთის, მაშინ მათ მკაცრად უნდა დაიცვან ის კანონი, რომელიც თავად განოსცეს. რატომ არის ამ კანონის აღსრულება აუცილებელი ეკლესიასთან მიმართებაში? იმიტომ რომ ეკლესია შემდგომ არ გახდეს, ასე ვთქვათ, ამ ვირუსის გავრცელების ეპიცენტრი და შემდგომ ეკლესიისკენ არ გაიშვირონ ხელი, რომ აი ეკლესიიდან დაიწყო ამ ვირუსის გავრცელება, ანუ ეკლესიაში წარმოიშვა რაღაც კლასტერები დაშლის და შემდეგ. ამიტომ ვლაპარაკობთ ჩვენ თეოლოგები ამას და ამის საფასურად ჩვენ ვიღებთ მათგან წყევლას და ვიღებთ მათგან ასე ვთქვათ ეკლესიის მტრის სახელის მორგებას და ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კარგს არაფერს არ მოგვიტანს. ეს იქნება ძალიან ცუდი შედეგის მომტანი. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეთამაშებიან ცეცხლს ხელისუფლებას და ეკლესიას. ერთიც თავის საქმეს აკეთებს და მეორეც თავის საქმეს აკეთებს. არც ეს და არც მეორეს არ ახსოვს ადამიანი. ეს არის ტრაგედია. ეს არის ზუსტად ის, რაც არ უნდა ხდებოდეს ეკლესიაში. ჩვენ სხვა ეკლესიების მაგალითზე ვნახეთ, აი მსოფლიო პატრიარქი ამბობდა რას, რომ განსაცდელშია არა წმენა, არამედ მორწმუნე, არა ქრისტე, არამედ ქრისტიანი, არა ღმერთკაცი, არამედ ადამიანი. აი ეს არის სწორი მიდგომა აი ამ დღევანდელ რთულ ვითარებაში და არა ის, რაც დღეს ხდება საქართველოს ეკლესიაში და ზოგიერთი სასულიერო პირი გამოდის და ფანატიკურად აცხადებს, რომ მე მირჩევნია მოვკვდე, თქვათ, ვიდრე დავუშვათ არ დავესწრო საღმრთო ევქარისტია. დიდი მადლობა. ფანატიზმი და მეტი არაფერი. დიდი მადლობა. ეს იყო გოჩა ბარნოვი, თეოლოგი, რომელიც პირდაპირ ეთერში იგვერთებოდა. და კავკასიის მედიცინის ცენტრის ექიმის დადებითი პასუხი სწრაფ ტესტზე ლუგარში გადამოწმდა და აღმოჩნდა, რომ ექიმს კორონავირუსი არ აქვს. ექიმი გადასამოწმებლად ინფექციურ საავადმყოფოში მას შემდეგ მივიდა საკუთარი სურვილით, რაც საეჭვო სიმპტომები ჰქონდა. ვირუსი არ დაუდასტურდა არც ინგოროყვას კლინიკის ექიმს, ის და კიდევ ორი ექიმი თვითიზოლაციაში მას შემდეგ იყვნენ, რაც ამავე კლინიკის ამბულატორიის პაციენტს კორონა დაუდასტურდა. მიუხედავად იმისა, რომ ექიმების ტესტი კორონავირუსზე დღეს უარყოფითი აღმოჩნდა, ფორმულას უყვებიან, რომ სამედიცინო აღჭურვილობის პრობლემა კლინიკებში არის, ვინაიდან აღჭურვილობას ინახავენ იკისთვის, რომელიც როგორც ვარაუდობენ, აპრილის მეორე ნახევარში იქნება. ასეთი პროგნოზი დღეს ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა. თვის მეორე ნახევარში შესაძლოა დღეში მინიმუმ 50 ახალი პირი დაინფიცირდეს, ამბობს ეკატერინე ტიკარაძე. აი მხოლოდ იტალიაში 10,000 აღწევს დაინფიცირებულ მედიკოსთა რიცხვი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია მედპერსონალის შესაბამისი აღჭურვა და ეს არის სწორედ მთავარი პრობლემა ახლა, როცა პანდემია პიკს აღწევს, დაინფიცირებულთა რიცხვმა მილიონს გადააჭარბა და რასაკვირველია, სამედიცინო პერსონალის მობილიზება არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თუ გახსოვთ, ნიუ-იორკში მოუწოდეს კიდევაც ცოტა ხნის წინ, რომ ჩამოვიდნენ სხვა შტატებიდან ექიმები, სამედიცინო პერსონალი და დაეხმარნონ ნიუ-იორკის შტატს, ვინაიდან სამედიცინო პერსონალი არის ის, რაც ძალიან კრიტიკულად, ანუ კრიტიკულად მნიშვნელოვანი თემა ახლა. ისინი არიან ფრონტის წინა ხაზზე, რასაკვირველია, ისინი ეკონტაქტებიან კორონავირუსით დაინფიცირებულ ადამიანებს მთელ მსოფლიოში და მათი აღჭურვა და სამედიცინო შესაბამისი აღჭურვილობის ქონა არის პირველ რიგში მათი უფლება და შემდგომი არ გავრცელებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ეს არის მთავარი რეკომენდაცია, შეიძლება ითქვას, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მას შემდეგ, რაც ექიმების დაინფიცირების რიცხვი ძალიან გაიზარდა. ბექა ბახტაძე ექიმი ატლანტიდან გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბექა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში ამერიკის მონაცემები სამწუხაროდ იზრდება დაინფიცირებულთა რიცხვი. რა ხდება თქვენთან, მოგვიყევით, თქვენს კლინიკაშიც არიან ინფიცირებულები, გვითხარით რაიმე დამაიმედებელი ახალ რეკომენდაციებთან, მკურნალობის ახალ გზებთან დაკავშირებით, გისმენთ? კი ბატონო, კი ბატონო. მადლობა მოწვევისთვის. მიესალმებით თქვენს, მოგესალმებით თქვენს მაყურებელსაც. დღესდღეობით ჯორჯიის შტატში არის დაახლოებით 5300 შემთხვევა
აქედან დაახლოებით 20% საჭიროებს საავადმყოფოში მოვლას და იმ პაციენტებს, რომლებიც საავადმყოფოში არიან, დაახლოებით 20% სჭირდება რეანიმაციული და ინტენსიური მოვლა. რაც შეეხება დამაიმედებელ ფაქტს, არის რომ თუ მიაქციეთ ყურადღება, 80% არ ჭირდება საავადმყოფოში ყოფნა და ძალიან მარტივად შეუძლია სახლში დარჩეს და სიმპტომური მენეჯმენტი გააკეთოს. თუ პაციენტს არ აღენიშნება განსაკუთრებული ხვეალა, განსაკუთრებით აქ ყურადღება მისაქცევია ჟანგბადის დონეზე. თუ ჟანგბადის დონე საკმარისია და განსაკუთრებული სუნთქვის უკმარისობა არ აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტს, დამიჯერეთ საავადმყოფოში მისვლა შეიძლება უფრო უარესი იყოს, ვიდრე სახლში დარჩენა. ამას იმიტომ ამბობ, რომ სხვა დაავადებაც შეიძლება იყოს სხელებით, ჩვენ სუნთქვის უკმარისობით და კორონავირუსი არ აქონდეთ, მაგრამ საავადმყოფოში მისვლით დიდი ალბათობით ზრდით კორონავირუსის გადადების რისკს. კი ბატონო, სავენტილაციო აპარატები პრობლემა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს ძალიან ასე ვთქვათ აქტუალურად უდგას, შეიძლება ითქვას ამ დრომდე. მიუხედავად იმისა, რომ ფორდი, ტესლა და ასე შემდეგ გადასულია უკვე ამ ყველაფრის წარმოებაზე. დიახ, სამწუხაროდ ეგეთი სიტუაცია არის, მარტივად რომ გითხრათ, ვემზადებით. ჯორჯიის შტატი ჯერ არ არის ისეთ მდგომარეობაში, როგორც არის ნიუ-იორკი, მაგრამ თქვენ როგორც აღნიშნეთ, მე ერთი წლის წინ ვინმეს რომ მეთქვა, რომ ტესლა ან ფორდი გააკეთებდა სავენტილაციო აპარატს, ეს იქნებოდა ყოველთვის ფანტასტიკის სფერო. სამწუხაროდ ეს არის ერთი მიდგომა, სადაც შესაძაც უკვე მთავარი ქარხნები გადადიან ვენტილატორის გაკეთებაზე. სამწუხაროდ ეს ჩქარი პროცესი არ არის, რასაც დრო ჭირდება, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიის დანერგვას და გაკეთებას. მეორე პრობლემა, რაც ამას ქმნის, რასაც გამოიწვევს ვენტილატორის არარსებობა, არის ვის შეფთავაზე ეს ვენტილატორი. და იგივე ფანტასტიკის სფეროდან გამომდინარეობს ესეც, სადაც ამერიკაში შეიძლებაა უმეტეს შტატებში მიღებული იქნას კანონის დონეზე, რომ ორმა ექიმმა გადაწყვიტოს, თუ ვინ არის ადეკვატური, რომ ვენტილატორი, ასე ვთქვათ, გამოყენებული იქნას მაგ პაციენტზე. და აღჭურვა, სამედიცინო პერსონალის აღჭურვა, აი მომიყევით თქვენ რამდენად დაცული ხართ, აღჭურვილობა რამდენად საკმარისია, იმიტომ რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ახლა ამაზე აკეთებს ძალიან დიდ აქცენტს, რომ აღჭურვეთ მეტ პერსონალი, აღჭურვეთ მეტ პერსონალი, ეს არის პრინციპი გამეორება. მარტივად რომ გითხრათ, დაახლოებით 20% დაავადებულების არის სახელმწიფო და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც ძალიან ლოგიკურია, რა თქმა უნდა. წინაფაზე ვინც დგას, დიდი ალბათობით შანსი აქვს, რომ კორონავირუსი დაიფიცირდეს. ჩემი ტიპიური დღე შედგება მინიმუმ ორი წყვილით ჩემი ფორმისა, რომელსაც ვიცვამ საავადმყოფოში წასვლის წინ, მისთვისთანავე ახალ ფორმას ვიცვამ და წამოსვლისას უკვე ისევ ძველ ფორმაში ვბრუნდები. რადგან რათა შევამციროს საავადმყოფოდან პოტენციურად კორონავირუსის გამოტანა და სახლში მიტანა. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, პირბადეებზე, განსაკუთრებით ქირურგიულ პირბადეზე, ასევე N95-ის პირბადეზე, რომელიც აუცილებელია კონდეს მეტ პერსონალს გაკეთებული დადასტურებულ პაციენტებთან, ხოლო უკვე ჩემ საავადმყოფოში და ძალიან ბევრ საავადმყოფოში რეკომენდირებულია 24 საათის განმავლობაში გაკეთოს ქირურგიული პირბადე, ასევე სათვალეები, რათა დავიცვათ თვალის ფუნქცია და ასევე კუდი. კიდევ ერთხელ ამბობ, თუ რომელიმე პაციენტმა დაახლა, რომელიც ჯერ არ არის იზოლირებულ ოთახში, დიდი ალბათობით ამ ნაწილაკებმა შეიძლება მოახდინოს ჩემ თმაზე დაჟდომა და ისე რომ მე რა თქმა უნდა ვერ გებულობ. ანუ მარტივი მესეჯი არის ასეთი: ძალიან რთულია ყველაფერს აკონტროლება, მაგრამ არის რაღაცეები, რისი პრევენცია შეგვიძლია. სამწუხაროდ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. და რეკომენდაცია, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, სისხლიდან პლაზმის გამოყოფა და მერე ამით სხვა პაციენტის მკურნალობა, რამდენად დაინერგა ეს? იყო მაშინ რეკომენდაცია, თუ შევიდა ძალაში, რა შედეგები გაქვთ? კი ბატონო, სამწუხაროდ ამ შემთხვევაში არ არსებობს საბოლოო შედეგი, არის ძალიან ბევრი საუნივერსიტეტო ცენტრი, განსაკუთრებით ნიუ-იორკში ახლა, რომელსაც უკვე ბევრი პაციენტი ყავს, რომელიც გამოჯანმრთელებულია, ცდილებს გამოყოს, მაგრამ კვლევები ჯერ კიდევ პროცესის მდგომარეობაშია. დამაიმედებელია, მაგრამ 100%-იანი აბსოლუტური ინფორმაცია დღესდღეობით არ არსებობს. რა შეეხება მკურნალობას, აი მინდა გითხოთ, რამდენ პაციენტს სჭირდება, აი თქვენ თქვით, რომ დაახლოებით 20% სჭირდება, ანუ როგორც გავიგე, დაინფიცირებულთა ჩარევა რთული მედიკამენტებით და სასუნთქი აპარატებით, ეს სწორად გავიგე მე? ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მიახლოებითი ციფრი, რომელიც შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ დღესდღეობით როგორც ჩანს საავადმყოფოში მოსულ პაციენტებს, რომელსაც უდასტურდებათ დაავადება, აი იმათ 20% დაახლოებით ჭირდება. მარტივად რომ გითხრათ,
მე და ალბათ 100-მდე პაციენტი ვნახე უკვე, ჩემი ამ 12 დღის განმავლობაში უკვე, ამ 100-დან დაახლოებით 15-20 ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში საჭიროებს მოთავსებას. რაც მაღალი პროცენტია, რა თქმა უნდა, 20% ძალიან დიდია. ამ 20%-დან ერთი დაახლოებით 3 დღის წინ გამოვიდა სტატია New England Journal of Medicine, რომელიც მარტო შეხედა 24 პაციენტს, რომელსაც დაჭირდა ინტენსიური მოვლა. ამ პაციენტებიდან სამწუხაროდ დაახლოებით 9-ვარმა მოახდინა, რომ გამოჯანმრთელებული იყო, სამწუხაროდ 9-ვარში დადგა ლეტალობა. ანუ ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ სანამ ინტენსიური თერაპია დაჭირდება პაციენტს, მანამდე ბევრი რამის გაკეთება არის შესაძლებელი. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, იზოლაცია მაქსიმალურად თავის არიდება ადამიანებთან და მაქსიმალურად საკუთარი თავის დაცვა, რომელიც შეეხება ამ შემთხვევაში სამედიცინო პერსონალს. ამაზე უკეთესი ჯერ არ არსებობს ამ დაავადების საწინააღმდეგოდ საბრძოლველი. და სახლში დარჩენილ ადამიანს ამერიკის შეერთებულ შტატებში არ ნიშნავს, რომ დავებენ მარტო, ის არის კონსულტაციაში პირად ექიმთან, როგორც ხვდები. კი ბატონო, კი ბატონო, ამ შემთხვევაში ძალიან მინდა გითხრათ მარტივი რაღაც, რომ როდესაც ეს ყველაფერი ჩაივლის, მედიცინა იქნება სრულიად სხვა, თუნდაც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში და მსოფლიოს მასშტაბით. ტელემედიცინა, რომელიც დაახლოებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ვითარდება და რატომღაც ვერ მოიგიდა ფეხი, დიდი ალბათობით ეს იქნება ასე ვთქვათ ტრამპლინი თუ ტელემედიცინა რატომ არის მნიშვნელოვანი. დღეს მე პირადად მეტი გვითხარი ტელემედიცინა განგვიმარტეთ ჯერ და არის. ტელემედიცინა აი მარტივი მაგალითი რომ ვთქვათ, მე ძივარ სახლში რომელსაც იზოლაციას ვაკეთებ, მაგრამ დამეწყო სიცხე. მაქვს გონია რომ მაქვს კორონავირუსი. რა შემიძლია გავაკეთო, წავიდე გადაუდებელ მდგომარეობის მოსახურების ცენტრში თუ შემიძლია აპლიკაციით დავრეკო და დავუკავშირდო პირდაპირ სამედიცინო პერსონალს. ამის შესაძლებლობა არსებობს. მე მაგალითად შემიძლია რომ პაციენტებს მივცე ასე ვთქვათ რჩევა, მხოლოდ მათთან საუბარით. არა, სულ არ არის აუცილებელი პაციენტის ფიზიკურად გასინჯვა. დამიჯერეთ საკმარისი ინფორმაციის მოწოდება შესაძლებელია, როცა მოახდინო, თვითონაც მოახდინო ტრიაჟი. თუ მე ვატყობ რომ პაციენტი საკმარისად ძლიერად და ძიმედ სუნთქავს, თუ სიცხეები ძალიან მაღალი აქვს, თუ ფერი სხვა აქვს და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ობიექტური რაღაცა არის, რომელიც შეიძლება ტელემედიცინითაც მოხდეს შეფასება, მერე უკვე მას უკვე ურჩევ საავადმყოფოში წასვლას. რეალურად მოკლე მაგალითი ეს იქნება ტელემედიცინის. და ეს აქტიურად მაინც ვერ მოიკიდა ამან ფეხი ამერიკაშიც კი ამას ამბობთ. ჯერჯერობით აქტიურად ამას მოკიდა დაბალ ფეხი არ აქვს, რადგან ადამიანების ფსიქოლოგიაში რა თქმა უნდა ეს ეგრესიული eye-to-eye კონტაქტი საჭირო არის და ისევ ეს ტიპიური ასე ვთქვათ მიდგომა არის, მაგრამ დამიჯერეთ ძალიან ბევრი უკვე ამიმართავს ამ მეთოდს. და ამერიკის შეერთებული შტატები არ აღმოჩნდა მზად აი ამ პანდემიისთვის, ბევრი კრიტიკოსი ამას ამბობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ აღმოჩნდა მზად თუ პანდემია იყო ძალიან ასე ვთქვათ წინასწარ არასავარაუდო დაგვიანებული ინფორმაციით, ამაზეც იწერება ახლა ბევრი რამ, რომ რამდენიმე კვირის განმავლობაში ჩინეთი მალავდა ამ რიცხვებს. მოკლედ, რა ჭირს ჯანდაცვის სისტემას ამერიკაში? თქვენი შეფასება მაინტერესებს. ჩემი გამოსახედიდან ძალიან მარტივად რომ გითხრათ, არ მგონია მაგ შეკითხვაზე იყოს ასე ვთქვათ მარტივი პასუხის გაცემა შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ჩინეთმა რა დამალა, რა არ დამალა ეს გამოაშკარავდება, რომელზეც მე ობიექტური პასუხი არ შემიძლია გაქცეთ, მაგრამ თუნდაც ისევ ჩინეთის მაგალითზე, სადაც 11 მილიონიან ქალაქში, ვუჰანში, ასე მარტივად და სწრაფად მოხდა ვირუსის გავრცელება, ამის სერიოზულად აღქმა არ მოხდა არამარტო ამერიკაში, არამედ ძალიან ბევრ ქვეყანაში. დღესდღეობით თუნდაც ისევ საქართველოს და სხვა ქვეყანა, რომელსაც ჯერჯერობით არ აქვს ასე ვთქვათ პიკი და დაწყებული და მიღწეული დაავადებისა, მათ შეუძლიათ ისწავლონ სხვა ქვეყნების შეხედვით, თუნდაც ამერიკით, იტალიით და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩემი პირადი აზრია, რომ ამერიკამ დააგვიანა ის რაღაცეები, რაც ხდება დღეს, ეს უნდა მომხდარიყო ორი კვირის წინ, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ძალიან რთულია დაიჯერო ჩინეთში 15 საათით და 24 საათის შორს შენგან რაიმე უხილავი ვირუსი როგორ აზიანებს და კლავს ადამიანებს. სამწუხაროდ ადამიანს უჭირს ამის დაჯერება კიდევ დღეს და ისევ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და მოგვაწოდეთ ბოლო ინფორმაცია ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მადლობა. და ჩვენს მაყურებელს ახლა ვეტყვი, რომ ხმაურია ამ წუთას ვარშავის აეროპორტში, სადაც 40-მდე ქართველია შეკრებილი, რომლებიც ცდილობენ, რომ ხვალინდელ რეისზე შეიძინონ ბილეთები. არის გადააძაბულობა, ვინაიდან ბევრია წამოსვლის მსურველი, ადგილები კი ცოტა. ლოტი ამ ეუბნება საქართველოს მოქალაქეებს, როგორც ისინი ამ წუთას ჩვენ გვიყვებიან, რომ ისინი ბოინგით ჩაანაცვლებენ, პატარა თვით მფრინავს, თუ იქნება საქართველოს ხელისუფლების თანხმობა, მაგრამ ჯერჯერობით ეს თანხმობა, როგორც ირკვევა,
არ არის. ჩვენ შეგვიძლია ადგილიდან მოწოდებული მასალა ვნახოთ ახლა პირდაპირ ეთერში და შემდგომ უკვე ჩავთავთ ადამიანს. აი ლოტის წარმომადგენლები გვეუბნებიან შემდეგს, რომ შეიძლება შეიცვალოს ბოინგით, ანუ შეიცვალოს პატარა თვითმფრინავით, დიდი თვითმფრინავით, შესაბამისად მოხდება იმ ადამიანების დამატება, ვისაც სურვილი ექნება საქართველოს წასვლის. ამ ეტაპზე წარმომადგენლობა გეუბნება ეს ლოტის წარმომადგენლობა გეუბნება ეს შესაძლებელია რომ მოხდეს შეიცვალოს თვითმფრინავი, უბრალოდ ჩვენ ველოდებით სახელმწიფოს პასუხს, ანუ ჩვენი მთავრობის. გთხოვთ, ანუ დრო არ არის იმდენი, რომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს დღეს, რადგან ხვალ დილით ხორციელდება ფრენა. ლოტის წარმომადგენლობა უკვე თანხმობას აცხადებს, რომ ეს ადამიანები, ვისაც სრული გააჩნია საქართველოში წავიდნენ, რომ წავიდეს. ეხლა უკვე ველოდები მთავრობის პასუხს. დიდი მადლობა და გთხოვთ გააშუქოთ ეს ინფორმაცია რა შეიძლება სწრაფად. საქართველოს მოქალაქეების თხოვნა გათვალისწინებულია, ჩვენ ეს გავაშუქეთ. ევროპაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები საქართველოს ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ, სამშობლოში დაბრუნების გზები აპოვნინოს. მათი პირობები საზღვარგარეთ ყოველდღიურად უფრო და უფრო გაუსაძლისი ხდება, ეწურებათ ბოლო დანაზოგი არ აქვთ საცხოვრებელი და ვირუსით დაინფიცირების მაღალი რისკის ქვეშ არიან. ასობით ქართველი მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში სპეციალურ რეისებს ელის, დანიშნულ რეისებზე კი ბილეთების შეძენას ვერ ახერხებს. პოლონეთში ქართველმა ემიგრანტებმა ჩვენივე ქვეყნის ჩოსთან აქციაც მოაწყვეს, მაგრამ შენობასთან პოლიცია დაახვედრეს მათ და ფულადი ჯარიმაც კი გადაახტევინეს. ქართველი ემიგრანტების განცხადებით საელჩოში მათ დაპირდნენ, რომ საქართველოში ეტაპურად დააბრუნებდნენ, იქამდე კი დროებითი სამსახურების მოძებნა ურჩიეს. პოლიციის მიერ საპროტესტო აქციის დაშლის შემდეგ კი პოლონეთში მცხოვრები ქართველების განცხადებით ისინი საელჩოსთან დაკავშირებას საერთოდ ვერ ახერხებენ. და რა ხდება პოლონეთის აეროპორტში, ვარშავის აეროპორტში? თოკო მერაბიშვილი გვერთვება ახლა, ქართველი ემიგრანტი ადგილიდან. თოკო, მოგესალმებით. მე ვიცი, რომ თქვენ გადახვედით აეროპორტში, დატოვეთ ასე ვთქვათ ჰოსტელი და ახლა იმყოფებით აეროპორტში. რა ხდება თქვენთან, მომიყევით? მოგესალმებით, აქ ვიმყოფებით ამჟამად. ასობით ადამიანი უკვე ჩვენ ქვეყანაში წინა დაბრუნება. კომპანია ლოტის წარმომადგენლები იყვნენ მოსულები ჩვენთან და გვითხრეს ესეთი რაღაც, რომ თქვენი ხელისუფლების წყდება ნებაკო, რომ თქვენი დაბრუნება მოხდეს ორ დღეში სამშობლოში. ჩვენ ხელისუფლება ასფი არ აქვს, ჩვენ ხელისუფლება აქვს არაფერზე, აქ საელჩოს მიმართეთ და საელჩოს არანაირი პასუხი არ აქვს. არ იციან რა იქნება და როგორ იქნება. აეროპორტის შენობაში დაგვაჩერებენ პოლიცია და დაცვის პოლიცია, ვიდრეიდან არ შეიძლება შიგნით უბილეთო გზავნილს გაჩერება და გამოგვიშვეს ქუჩაში. აქ არიან ხალბატონები, აქ არის ბავშვები, აქ არიან ახალგაზრდები, მამაკაცები, რა მოხუცი ადამიანები ყველანი. ჩვენ ქუჩაში ვარ, დავაპირეთ საქმეს წასვლას და მივმართავთ ხელისუფლებას, რომ ხოდეთ ამ დღეში მოხდეს ჩვენ საქმეება. თუ არა და ჩვენ აქედან არ დავიშლებით, უფრო მეტი ადამიანი მოვა და მივმართავთ უკიდურესობებ და სავარაუდოდ ჩვენი სახსრებიდან გამომდინარე, რომ აღარ გავაჩნია მივმართავთ შიმშილობას. სხვა გზას ჩვენი ხელისუფლება აღარ გვიწოდებს. თოკო, მითხარით, თქვენ რამდენი ადამიანი ახერხებთ საერთოდ ამ რეისზე მოხვედრას? ეს რეისი ხვალ არის თუ ზეგ არის დანიშნული? 3 აპრილს არის დანიშნული რეისი, რომელზეც 100 ადამიანი ახერხებს მოხვედრას, მაგრამ რატომღაც 25 ბილეთის გაყიდვა მოხდა სალაროში და დანარჩენი ბილეთი როგორ გაიყიდა და სად გაიყიდა, ეს არავინ არ ვიცი. ამაზე საერთოდ ამოსვლის მსურველი რამდენია? აი ახლა აეროპორტში რამდენი ადამიანი დგას? მე შემიძლია კამერა შემოვატრიალო და დაგანახოთ რამდენი ადამიანი არის მსურველი. აი ეს გახლავთ ადამიანები, ის მცირე ოდენი ნაწილი, მის ხალბატონებმა ვერ გაუძლეს, აქ ხალბატონებიც არიან. ეს ადამიანები არიან ის მსურველები, ვისაც სამშობლოში უნდათ დაბრუნება. თოკო, თქვენ მითხარით, რომ არიან ქალბატონები, ბავშვები, როგორც ვიცი, თქვენ საელჩომ ჰოსტელში შეგასახლათ, სხვენში ასე ვთქვათ, მომიყევით, რატომ არ ხართ იქ ახლა და რა პირობებია იქ, სადაც ხართ და როდემდე ხართ იქ? ჰოსტელში არის ძალიან ცუდი პირობები, ერთი კვირის ვადეა გვაქვს ჰოსტელში ყოფნის, შემდეგ უკვე საელჩო აღარ გვეუბნება რა იქნება და როგორ იქნება. და უბრალოდ ოთახში ვიმყოფებით 10 ადამიანი და ჩვენ საელჩო არ გვეუბნება, ანუ ვერ გვაძლევს იმის პირობას, რომ ჩვენ ამე დაავადებას არ ავიკიდებთ და რამე არ შეექმნება, ამ საფრთხე არ შეექმნება ჩვენ ჯანმრთელობას. ამიტომაც გაუსაზრდელი პირობებიდან გამომდინარე გვირჩევნია ქუჩაში ვიყოთ და რაღაცა მოვიმოქმედოთ და რაღაცა ერთობლივი ძალებით ჩვენ დავბრუნდეთ ჩვენ სამშობლოში. ამიტომ შეიძლება მალე ბოდიშით გახარიამ და ხელისუფლებამ რაც შეიძლება მალე რამოდენიმე საათში გვითხრან პასუხი, რომ ჩვენ ყოველ ან ზეგ
მოახერხებს სამშობლოში დაბრუნებას იმ ადამიანებთან ერთად, ვინც სხვალ ბრუნდებიან საქართველოში. თოკო, თქვენ ჩააყენეთ თუ არა საელჩო საქმის კურსში, აი თუნ კურსში, თუნდაც აი ლოტის ბოლო განცხადებასთან დაკავშირებით, თუ აი მგუშინდელი აქციის შემდეგ ვერ ახერხებთ კონტაქტს მათთან? კი, ჩვენ საელჩო ჩავაყენეთ საქმის კურსში დღევანდელ თემასთან დაკავშირებით და საელჩომ გვაქვს პასუხი ესეთი, რომ საქართველოს ხელისუფლებისგან არ აქვს არანაირი ნებართვა, არანაირი ესე თქვა იმედი და ან საელჩოს არანაირი პასუხი არ აქვს და შესაბამისად ბილეთის ფასიც აქ ნელ-ნელა იმატებს. ჩვენ არ გვაქვს იმის პული ამ ეტაპზე, რომ ჩვენ ის ფასი ღირებულება ბილეთს გადავიხადოთ, რასაც აქვს აქ კომპანია აწესებს. და თოკო, მე როგორც ხვდები, თქვენ ამბობთ, რომ ბოლო სახსრები, რაც დაგჭა, თქვენი ფულით აპირებთ, რომ შეიძინოთ ეს ბილეთები, ვიდრე ის ხელმისაწვდომია. ანუ თქვენ ამბობთ, რომ არ თხოვთ ხელისუფლებას ბილეთების შეძენას ამ ეტაპზე, უბრალოდ თხოვთ დიდი თვითმფრინავი ბოინგი დაუშვას ამ რეისზე. კი, ჩვენი სახსრებით ვაპირებთ იმ ბილეთების შეძენას, 861 ლოტიკის ბილეთი, რომელიც აიღეს აქ ნაწილმა, რამოდენიმე ორმა თუ სამმა ადამიანმა. კომპანია ლოტის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათკავთ ბოინგი, უბრალოდ ჩვენი ხელისუფლებისგან ჭირდებათ ნებართვა იმაზე, რომ ჩვენ დავკვირდეთ მინიმუმ 4 ან 5 აპრილს სამშობლოში. ფასის არ გაზრდა მნიშვნელოვანია თქვენთვის ასევეც. ფასის არ გაზრდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ბილეთის ფასი ამ ეტაპზე, რაც გადაიხადეს წინა ბილეთში 861 ლოტი, ეს გათვლილია ყველას და ამ ფასიზევით ჩვენ მეც ვერ გადავიხდით ესეთი აქტიფი ადამიანი. გასაგებია. და თოკო, მითხარი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორი გაქვს? ციცხე ხომ არ აქვს ვინმეს? კვენს ირგლევს. ალბატონო, გეტყვით ეს რაღაცას, რომ მიუხედავ ვინაიდან გამომდინარე იქნება, ჩვენ ქუჩაში ვართ, ჩვენ სასტუმროში შეგვასახლეს, სადაც ათასობით ადამიანი არის და ვის რაჭი ჩვენს არ ვიცით, ჩვენ არ ვიცით. ეხლა ყველა კარგად უძნობ თავს აქ, მადლობა ღმერთს, ყველა კარგად ყავს, მაგრამ რეალურად ვის რაჭის, ეგ როცა დავკვირდებით ჩვენ ქვეყანაში, იქ დანარჩენი იქ გამოჩნდება, მაგრამ ჩვენ ახ ადამიანები რავი, ჯერჯერობით ყველანი მხნეთვარ და ყველანი კარგად. და მომიყევით, ბოლო კითხვა მაქვს, ასეთი საელჩოსთან რა ინციდენტი იყო გუშინ, აქცია მოაწყვეთ და იქ პოლიცია ვინ გამოიძახა პოლიცია ადგილზე? თვითონ საელჩო გამოიძახა პოლიცია. ჩვენ აქ შიგნით და რაგორ გამოდენია, ჩვენ აქ გუშინ ბილეთები რო გაიყიდა, 25 ბილეთი და დანარჩენი რო გაიყიდა, ჩვენ აქ ამასთან დაკავშირებით მივედით საელჩოსთან, გვაინტერესებდა რა პასუხები ექნებოდათ ყველა ჩვენ დასმულ კითხვაზე. შესაბამისად მათ არანაირი პასუხი არ ჰქონდა და არ იცოდნენ რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა და აქედან გამომდინარე უკვე რომ ძალიან გასწუდა სიტუაცია, საელჩომ გამოიძახა თვითონ პოლიცია და პოლიციამ რამოდენიმე ადამიანი მათ შორის დააკავა და წაიყვანა სხვადასხვა განყოფილებებში. დიდი მადლობა თოკო, მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლებას ექნება რეაგირება თქვენს კონკრეტულ მოთხოვნაზე, რომელიც მართლა ძალიან კონკრეტულია და ამბობთ, რომ ლოტი თანახმა დიდი ბოინგი გამოყოს, თქვენ მზად ხართ ბილეთები შეიძინოთ იმ ფასად, რაფასადაც ის იყიდეს წინა მგზავრებმა და უბრალოდ საქართველოს ხელისუფლების ნებართვა ახლა საჭირო, როგორც თქვენ ამბობთ მაქედან, რომ ეს თვითმფრინავი ანუ ბოინგი დაიშვას. ჩვენ მივადევნებთ ფალკურს, რა იქნება თქვენთან დაკავშირებით, რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ისტორიები კი ყოველდღიურად მძიმდება. საზღვარგარეთ დახმარება საქართველოს ხელისუფლებას გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები ყველა დედაქალაქიდან სწხოვენ და არა მარტო დედაქალაქიდან, აი მაგალითად ქალაქ ჰალბერშტაინის თავშესაფრის მაძიებელთა საცხოვრებლიდან ჩვენ ორი დღის წინ ჩართვა გქონდა და იქ გუშინ 54 წლის ქართველი მამაკაცი 6 მეტრის სიმაღლიდან გადმოხტა, ის ხელზე მიყენებული დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც გადაუდებელი სამედიცინო დახმარება გაუწიეს. მომხდარი სხვა დეტალები ამ დროისთვის უცნობია. გამოძიებას გერმანიის პოლიცია აწარმოებს თავშესაფარში, სადაც ქართველებთან ერთად თავშესაფრის მაძიებელი 850 ადამიანი იმყოფება. ამჟამად კარანტინია გამოცხადებული, რადგან ერთ-ერთ მათგანს კორონავირუსი დაუდასტურდა. გერმანიაში ბევრია ქართველი ემიგრანტი, რომელიც სტოლუთა ბანაკში არ ცხოვრობს, წამოსვლა სურს საქართველოს შედა ამბობს, რომ რეაგირება საკუთარი ხელისუფლებისგან სჭირდებათ. მე უბრალოდ მოგიყევით ეს ისტორია, ვინაიდან ჩვენ ამ ტოლთა ბანაკიდან მქონდა რამდენიმე დღის წინ ჩართვა, ადამიანები ძალიან შეშფოთებულები იყვნენ მათი ბედით და ხელისუფლებას დახმარებას სთხოვდნენ. ეს იყო ამ დროისთვის, რაც მოსაყოლი ქონდა თქვენთვის. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შეხვდებით. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ.